გერმანელი კონსტიტუციონალისტების განმარტებით დაუშვებელია ერთი ადამიანის გამო საკონსტიტუციო ცვლილებები, კონტრასიგნაციის ინსტიტუტი-ევროპული, გამოცდილება და ქართული პერსპექტივები, კონსტიტუციონალიზმის, კვლევისა და ხელშეწყობის, რეგიონალური, ცენტრის, ორგანიზებით, თბილისის, სახელმწიფო, უნივერსიტეტში ორდღიანი კონფერენცია გაიხსნა. მასში ქართულ სპეციალისტებთან ერთად გერმანელი და უკრაინელი კონსტიტუციონალისტები მონაწილეობენ განხილვის მთავარი თემა საკანონმდებლო აქტებზე თანახელმოწერას ეხებოდა 2013 წლიდან საქართველოში პრეზიდენტის უფლებები მცირდება და პასუხისმგებლობა პრემიერს ეკისრება. კონსტიტუცია არის ზოგადი დოკუმენტი, რომელიც ზოგად მიმართულებებს განსაზღვრავს და ის არ არეგულირებს ერთეულ შემთხვევებს. შესაბამისად, ის იშვიათად უნდა შეიცვალოს. არ შეიძლება საკონსტიტუციო ცვლილება მიმართული იყოს ცალკეულ შემთხვევაზე. უნდა გავითვალისწინოთ კონსტიტუციის ღირებულება და მნიშვნელობა. ეს არ არის კანონის საგზაო მოძრაობის შესახებ. ამიტომ ასეთი აქტის ხშირი ცვლა დაუშვებელია. კონსტიტუციის ხშირი ცვლა და მეტადრე მისი მორგება ერთ კონკრეტულ პიროვნებაზე, ну, артария, маунда бедина Иванчулдзе რომ არის ეს ნორმა, მაგრამ ხო ვიცით რისთვის არის გაკეთებული ეს, ხო? რა თქმა უნდა, არასასურველი არის, მაგრამ მე ვთვლი რომ ამ შემთხვევაში ეს ნოვაცია ამართლებს თავის მიზანს.